ახალგაზრდა ქრისტიან-დემოკრატები ყვითელ ავტობუსებში კონდიციონერების ჩართვას მოითხოვენ. ახალგაზრდებმა დღეს მერიასთან საპროტესტო აქცია მიმართეს და სატრანსპორტო კომპანიას შესაბამისი თხოვნით მიმართეს. ახალგაზრდულმა ფრთამ ავტობუსებზე განთავსებული სარეკლამო ბანერებიც გააპროტესტა. ახალგაზრდა ქრისტიან-დემოკრატების მოთხოვნას თბილისის სატრანსპორტო კომპანიიდან უკვე გამოეხმაურნენ. საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი ამბობს, რომ არც ერთ მიკროავტობუსში კონდიციონერის სისტემა არ არის და მისი დამონტაჟება არც მომავალში იგეგმება. ავტობუსებს არ აქვთ კონდიცირების სისტემა და შესაბამისად არის გაუსადენი სიცხე განსაკუთრებით ზაფხულში და ადამიანებს უჭირთ სუნთქვა კი. სინადგოს აქვს აღქმადობა მხოლოდ ყვითელი ფერისა. ხოლო ის ავტობუსები, რომელთაც გადაჭრილებულია ჩვენი კალათი და სადაც განთავსებულია სხვადასხვა სარეკლამო ბანერები, ხელს უშლით მათი გადაადგილების უფლებას. აღნიშნულთან დაკავშირებით ჩვენ მოვითხოვთ, რომ ქალაქ თბილისის მერია მოახდინოს რეაგირება. კონდიცირების სისტემით სამწუხაროდ ჩვენი ავტობუსები ამჯერად არ არის აღჭურვილი, ჩვენი სრულიც არის ეს ხოს, მაგრამ ამ ეტაპზე ასე არ არის. რაც შეეხება სარეკლამო ბანერებს, ჩვენ მაქსიმალურად ვთქვით, რომ მგზავრებს შევხვდეთ მაქსიმალური კომფორტი, ამისათვის ავტობუსი შეიძლება ყოველდღე გაჩერებებზე დავამონტაჟოთ სპეციალური საინფორმაციო ბანერები.